გამარჯობათ. თქვენ უყურებთ ქართულ არხს, მე გახლავართ ვართ მამუკა გიორგაძე, ეს არის გადაცემა წითელი თარგი. ყველა ჩვენგანმა ვიცით ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, რომ სამყარო ღვთისგან შექმნილი ბუნებრივი კანონები წარიმართება, ამ კანონზომიერებებს ვერაფერი არღვევს გარდა თვით უფლის განკებულებებისა. ამიტომ ცხოვრება ამ კანონზომიერებით წარიმართება. ეს თუ ბუნებრივ კანონებზე ითქმის, ასევე არის საზოგადოებრივი პოლიტიკური ცხოვრების კანონებზეც. და შესაბამისად, შემდეგ ამ ჭეშმარიტების უგულვებელყოფის შემდგომ აღმოჩნდებათ, რომ ყოველთვის რაღაც სავალალო კანონზომიერების წინაშე ვდგევართ. ზუსტად ასევე დაგვემართა საქართველოს ისტორიული არქეოლოგიური ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ძეგლის ოქროს საღდრისის ოქროს საბადოს გარშემო განვითარებული მოვლენების დროს ჩვენ ამ კანონზომიერებებზე თვალი დავხუჭეთ, გარკვეული იგნორირება გავაკეთეთ, მაგრამ ამ კანონზომიერებამ თვითონ არ დახუჭა თვალი და მივიღეთ ის შედეგი, როდესაც საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს 6000-სლავან ისტორიას აფეთქებს, თათან ცინიკურად გვიხსნის მისი წარმომადგენლები, რომ აფეთქება თურმე დაშლის ერთ-ერთი ფორმა ყოფილა. არანაკლებ ცინიკოსები არიან თანარჩენები, რომლებსაც მანამდე ხმა არ ამოუღიათ, ამ ფაქტის შემდგომ ერთი ცხრივ არ ეთმობათ არც გაიბიჭობა მამულიშვილობა და არც კეთილდღეობა. არ ეთმობათ არც ხელისუფლებაში ყოფნა ან ხელისუფლების გვერდით ყოფნა და არც მეორე ცხრივ ის, რომ როგორ ახლა მეც ქართველი ვარ და მეც მაღალი мотивация მაქვს, როცა ამას ვაკეთებ, ის არის ფიქრო, რომ ჩემ თავზე ზრუნავ, არამედ ბოლნისის რაიონის განვითარებაზე, ბოლნისელებზე ზრუნვარ და დღეს ბოლნისის გადარჩენა ყოფილა მთავარი მათი საზრუნავი და სულიად არ ითვალისწინებენ იმ გარემოებას, რომ რამოდენიმე ხნის წინ პრესით, ტელევიზიით ყველამ ჩვენ გავიგეთ, რომ მარტო ის ხარჯები, რაც მთავრობის პრემიებზე, დანამატებზე, კომფორტზე და ყავაზე დაიხარჯა, სულიად საკმარისი იქნებოდა იმისათვის, რომ ბოლნისის რაიონში წარმოებათა ბუმი მომხდარიყო და ასე ვთქვათ, ეს არგუმენტი, ხელოვნურად შექმნილი არგუმენტი თითქოს მოსახლეობაზე ზრუნვის საბაბით ხდება საღდრისის ოქროს საბადოს აფეთქება ხელიდან გამოსულიყო. მაგრამ ჩვენ ძირთად ყურადღება გვინდა გავამახვილოთ იმ გარემოებაზე, რომ ამ ყოველივეს მიღმა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა იწევს ნიჰილიზმი, სამართლებრივი ნიჰილიზმი, რომელიც ჩვენ გვჭირს. საქმე ეხება იმას, რომ სასამართლომ შეუჩერა RMG Gold-ს სამუშაოების უფლება, RMG Gold-მა ეს გაასაჩივრა სააპელაციო სასამართლოში და ჩვენ ასე ვთქვათ 12 იანვარს ველოდებით სასამართლო გადაწყვეტილებას. მანამდე მაცნობებენ, რომ ზარია ეთერში, გისმენთ შეკითხვა დასვით. გამარჯობათ. აი ესეთი კითხვა მაქვს. თავიდანვე ხომ არ ჩანდა როგორი დამოკიდებულება ექნებოდა ამ ხელისუფლებას ჭეშმარიტად ეროვნული ფასეულობებისადმი, როცა უარი თქვეს სამართლიანობაზე, არა აღდგენაზე, სამართლიანობის არა დადგენაზე და ასე შემდეგ, უბრალოდ სამართლიანობაზე თქვეს უარი და თუ წინა ხელისუფლების ქმედებების სამართლებრივი შეფასება მოხდებოდა, მაშინ თვითონ ვეღარ შეძლებდნენ ასეთი ამორალური ქმედებების განხორციელებას და რასაც შეიძლება მომავალში აპირებენ იმისი კიდევ. იმიტომ რომ ალბათ მომავალში გამოჩნდებიან ახალი ვაზაგაშვილები, დახვრეტილი ახალი რობაქიძეები, თუ იმათ მკვლელებს სწორად დაიჭერდნენ და გაასამართლებდნენ, თვითონ ვეღარ ჩაიდებდნენ, თუ მსგავს ქმედებებისათვის ნაციონალებს მოთხოვდნენ პასუხს, მაშინ თვითონ ყასაღდრეს ვეღარ ააფეთქებდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ხო არ მივდივართ ისევ აუხდენელ ოცნებასთან და საერთოდ სამართალიანი ქვეყნის დამკვიდრებასთან, სამართლიანი საზოგადოების დამკვიდრებასთან
დაგვიდრების პრობლემასთან ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა. აი, სწორედ ჩვენ ამ საგეძებს საუბრობდით, როდესაც არ დაელოდა RMG Gold-ი სასამართლო გადაწყვეტილებას და კულტურის სამინისტროს გაცემული და ძეგლთა დაცვის სააგენტოს მიერ გაცემული ნებართვის საფუძველზე ააფეთქა ეს ობიექტი. ჩვენ ახლა არ შევეხები დღეს და საინტერესო იყო მაყურებლის პოზიციაც, არ შევეხებით უშუალოდ საღწრის თემას. ჩვენ ვეხებით სავალალო კანონზომიერება, რომელიც არსებობს სამართლებრივი საკითხების იგნორირებიდან დანაშაულის ზრდის იგნორირება დანაშაულის ზრდის ტენდენციაზე. სწორედ ამაზეა საუბარი. ესე იგი, საშიში რატომ არის ეს მოვლენა? ის რომ საღწრისი აფეთქდა, ეს ერთი ტრაგედია, მაგრამ ამავე დროს ეს მოვლენა საშიში ხდება მეორე მხრივაც, რომ სასამართლოს ნებართვის გარეშე, სამართლებრიობის გარეშე, თუ სახელმწიფო მიეჩვევა ცხოვრებას, ჩვენ ეს ყველაფერი შემდგომ ჩვენ ტყავზეა ისახება. როდესაც ჩვენ ვიხსენებთ ბოლშევიზაციის პირველ წლებს, შეგვიძლია ვთქვა, როდის იყო ლოიალური ქართული ეკლესიის და საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართ ბოლშევიკები. მაშინ, როდესაც ამის პოლიტიკური აუცილებლობა ჰქონდათ. თავიდან დავუშვათ იგივე, შეგვიძლია ვთქვა, ამბროსი, წმინდა ამბროს ხელაია, როცა დააპატიმრეს, ვერ გაბედეს მისი დაჟა, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ საზოგადოებისგან რეაგირებას ელოდებოდნენ და ყველაფერი გააკეთეს მისი ფიზიკური განადგურების გარდა, იძულებული გახდნენ ციხიდანაც კი გამოუშვეს. გარკვეულ წილად, აი 1927 წლამდე, მანდამაინც ხელს არ უშლიდნენ 26 მაისის, ესე იგი დამოუკიდებლობის დღის აღნიშნას. მაგრამ 27 წლის შემდეგ, როცა ყარად გაიდგეს ფესვები, შემდეგ უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დგებოდა. იგივე როდესაც მეორე მსოფლიო ომის დროს პრობლემა შეექმნათ, მაშინ დაჭირდათ ეკლესიის მხარდაჭერა და იყვნენ მის მიმართ კეთილგანწყობილნი. როდესაც ეს აღარ დაჭირდათ, ერთის მხრივ ხრუშოვის პერიოდში ეგრეთ წოდებული ოციპელი დაარქვეს, დათმობის პერიოდი დაარქვეს და სწორედ მაშინ მოხდა ყველაზე მეტი ეკლესიების დახურვა. ან ასე ვთქვათ, კონსტიტუციის მიღების წინა პერიოდში, როდესაც საფრთხე იყო ანტიკონსტიტუციის წინამდე გამოსვლისა, დაიჭირეს დისიდენტთა მთელი კოჰორტა მთელ საბჭოთა კავშირში. ამით რის თქმა მინდა? სწორედ მთავარი განსაზღვრელი ხელისუფლებების მოქმედების გახლავთ საზოგადოების მზადობა. რისთვის არის საზოგადოება მზად? არის ის მზად იმისათვის, რომ ჩაყლაპოს ესა თუ ის ქმედება, თუ ამის გამო პასუხს მოგთხოვენ? ტერაქტის გაკეთება და ადამიანის მოგტინება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, ისევ როგორც ტექნიკურად საქმის აფეთქება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ რა ჩერებს ადამიანებს? ამ შეიძლება გააჩეროს ადამიანები, შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იმან, რომ ამის გამო მას პასუხი მოეთხოვება. და აი ეს არის შემაკავებელი ფაქტორი. როდესაც ჩვენ საუბრობთ სამართლებრიობაზე, ჩვენ არ შეიძლება გვერდი აუვაროთ იმ წინა პირობებს, რაც საღწრის მოვლენებს უძღოდა წინ. როდესაც სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით მოსულმა ხელისუფლებამ უარი განაცხადა სამართლიანობის აღდგენაზე და ეგრეთ წოდებული ხარვეზების მართლაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნაზე უარი განაცხადა და გამოუცხადა ქართულ საზოგადოებას, რომ იცით რა, მე სააკაშვილი მოგაცილეთ. ძაცი თქვენ თავზე თქვენ თვითონ აგეთ პასუხი სამართლიანობის აღდგენას, ჩემგან ნუელი, იმით რომ ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული და სახელმწიფოს არ შეუძლია ამის ფინანს ამ ფინანსების გაღება. ესე იგი კიდევ მორალურ მასში წნეხში მოაქციეს საზოგადოება, რომ იცი რა, აი ჯანდაბა სახელმწიფოს არ გაუჭირდეს და მე ჩემს დაკმაყოფილებაზე უარს ვიტყვი, თუმცა
დაზარალებულთან ხრიდან არ ყოფილა საუბარი მორალურ კომპენსაციაზე, იმას მატერიალურ კომპენსაციაზე. საუბარი იყო მორალურ კომპენსაციაზე და მორალური კომპენსაცია ნიშნავს იმას, რომ მე თუ მართალი ვარ, ვინც მე დამიჭირა, ის არის დამნაშავე. და ჩვენ გვყავს 200-მდე პოლიტპატიმრის სახელით გამოშვებული ადამიანი და გვყავს ამ 200 პატიმრის დამჭერი, წახალისებული პოლიციელი და პროკურორი, რომელიც დღეს ასე ვთქვათ, დაწინაურებულია მსმენელმა ახსენა ვაზაგაშვილის გვარი. დღეს ვაზაგაშვილის მკვლელობაში მონაწილე სუბიექტები არიან დაწინაურებულნი. ყველა ჩვენგანმა იცის, რომ პასუხი არ აგო ფაქტობრივად არც ერთმა იმ ზონდერმა, რომელი ზონდერიც ქართველი ხალხის წინააღმდეგ ქმედებებს ახორციელებდა, ან პასუხი არ აგო არც იმ ადამიანებმა, რომელიც აგენტებად მუშაობდა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, პატიმრების ციხეებში, რომლებიც ხელისუფლებას ყველანაირად ეხმარებოდნენ და თვითონაც სადამსჯელო ღონისძიებებს განახორციელებდნენ, ეგრეთ წოდებული ნასეთყები. და მივიღეთ რა, ამ ადამიანების უმეტესი ნაწილი დღეს ქუჩაშია, მიჩვეული ხალხის ცემას და მკვლელობას, და ეს ადამიანები საშიშნი არიან ყოველდღიურ ურთიერთობებში, იმიტომ რომ ჩვენი შვილების წინააღმდეგ მოუწევთ მათ ქუჩაში ყოფნა. ეს ადამიანები უკვე მიჩვეული და გასვლილი სისხლში, ბუნებრივია პრობლემას უქმნის ქართულ საზოგადოებას. შესაბამისად, როდესაც ელემენტარულად გავამყარეთ ჩვენ სასამართლო, რომელიც ახალი იუსტიციის საბჭოს სახით გარანტიები, რომელსაც გარანტიები მივეცით, როდესაც ელემენტარულად პროკურატურას ძველი კადრების დაწინაურებაში პროტესტი არ განუცხადეთ, საბოლოო ჯამში მივიღეთ ჩვენ სურათი, რომ ქვეყანაში საერთოდ სამართლებრიობის თემა გადავიდა მეორე პლანზე, რამაც ხელი გაუხსნა ყველა იმ ადამიანს, რომელსაც აქვს ძალაუფლება, რომელსაც აღარ ეშინია, რომ მის წინააღმდეგ სამართლებრივი მექანიზმები ამუშავდება, აღარ ეშინია იმისა, რომ საზოგადოება ამის გამო პასუხს მოთხოვს, და მზად არის გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც გადაედგა საღწრში. მაგრამ სავალალო კანონზომიერება, რომელიც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით, მიგვიყვანა იქამდე, რომ ელემენტარულად საღწრის შემდეგ ქარელის საავტომობილო გზის, ქარელის მონაკვეთის საავტომობილო გზის მშენებლობაზე იგივე პერიოდის ყორღანები ისე განადგურდა, რომ ქართულმა საზოგადოებამ ამის შესახებ ვერც გავიგეთ. ამავე დროს ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ფაქტობრივად სააგენტომ აუნთომ წვანე შუქი და ანთაძემ ხელი მოაწერა პანორამა თბილისის პროექტს, რაც იმას ნიშნავს, რომ თბილისის ცენტრი, ძველი თბილისის ასე ვთქვათ, რეკონსტრუქცია ბჭყალებში ისე განხორციელდება, რომ ამის შესახებ ქართულ საზოგადოებას პრაქტიკულად არ უმჟელია. ესე იგი, ქვეყანაში სამწუხაროდ სამართლებრივი ნიჰილიზმი მკვიდრდება, ქვეყანაში სამწუხაროდ განცდა სამართლებრიობისა მცირდება და ფაქტობრივად ჩვენ ამ სავალალო კანონზომიერების ჯაშს თუ წავყვებით, უახლოეს მომავალში კიდე უნდა ველოდოთ ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყნის და თვითოული ჩვენგანის წინააღმდეგ იქნება მიმართული. აი, სწორედ დღევანდელ დღეს, როცა ჩვენ საუბრობდა მსმენელმა, სწორად შენიშნა, რომ წინა ხელისუფლების საქმიანობის შეფასება არ განხორციელდა. ესე იგი, ფაქტობრივად, სამართლებრივად ნაცმოძრაობის სააკაშვილის რეჟიმი ჩვეულებრივი ნორმალური ხელისუფლებად არის მიჩნეული, რომელმაც 10 წელი მართა ქვეყანა, კარგად თუ ცუდად ამას მნიშვნელობა არ აქვს, ქართულმა საზოგადოებამ არჩევნების გზით ის გადააყენა და რა მივიღეთ, რომ ამ ტირანულმა ხელისუფლებამ ფაქტობრივად დემოკრატიული მექანიზმებით განახორციელა ძალაუფლების გადაცემა და ამით ჩამოირეცხა ის ლაქა, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში მას ჰქონდა.
ესე იგი ჩვენ ფაქტობრივად ეს ვაღიარეთ. ჩვენ ფაქტობრივად ვაღიარეთ, რომ პოლიტიკური კუთხით, სამართლებრივი კუთხით იმ ქმედებებზე, რომელიც ჩადენილი იქნა, მათ პასუხისმგებლობა მოუხსენით. და ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ ნაცმოძრაობის გადარჩენა ქართული დემოკრატიის გადარჩენად იქნა შეფასებული და ისეთი დანაშაულებების კი, როგორიც ჩაიდინა თავიზოზე კეზერაშვილმა ან ახალაიამ, ვერ მივაწოდეთ ჩვენ მასზე მასალები საფრანგეთის და საბერძნეთის სასამართლოს და რომლებიც იძულებული გახდნენ გაენთავისუფლებინათ ისინი. თუ ეს ასია, მაშინ რატო გვეუბნება ხელისუფლება, რომ ნაცმოძრაობა დანაშაულებრივი რეჟიმია და რატომ არიღებს მისგან რაიმე შენიშვნას თუ კრიტიკას და რატო პასუხობს დღევანდელი ხელისუფლება, რომ თქვენ მე არ გიპასუხებთ ამას, იმიტომ რომ თქვენ დანაშაულებრივი რეჟიმი იყავით. ესე იგი, რეალურად, სამართლებრივად, ამ ხალხის წინააღმდეგ ნაბიჯები არ იდგმება, თუ იდგმება ისეთი უნიათო, რომელიც, ესე ვთქვათ, რეალურ ზემოქმედებას ვერ ახდენს ცხოვრებაზე, სამაგეროდ მორალურ პლანში ხდება დანარჩენი ქართული საზოგადოების გაჩერება, რომ იცით რა, თქვენ თუ ახლა იგივე შეკითხვებს დაგვისვამ ჩვენ, აღმოჩნდებით ნაცმოძრაობის პარტნიორი და ნაცმოძრაობის გვერდით. და ეს ყოველივე ამ სამართლებრივმა ნიჰილიზმმა განაპირობა და ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ თუ არ არსებობს სამართალი, იქ სახელმწიფო ვერ იქნება. თუ ცუდაულ ჩვენგანს არ ექნება სამართლებრივად თავისი იდეების განხორციელების საშუალება, მაშინ წინაპლანზე წამოვა ძალადობა. თუ კი ჩვენ არ გვექნება თვითონ ჩვენგანს იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოს ინტერესები დავიცვათ სამართლებრივი გზით, მაშინ მოიძებნება სხვა მექანიზმები, ის მექანიზმები, რომელიც გარკვეულ წილად საზოგადოებას პოლარიზაციისკენ და სახელმწიფოს დაპირისპირების და დაპირისპირებისკენ წაიყვანს ამ ურთულეს სიტუაციაში. სწორედ ამის გამო ამ ვანდალური აქტით, რაც სახელმწიფოზე იქნა განხორციელებული და უპირველეს ყოვლისა სამართლებრივი მექანიზმების სრული იგნორირების გამო ქართული საზოგადოება დღეს დაწოვეს ალტერნატივის წინაშე, რომ ჩვენ არ შეგვწევს უნარი ამ გზით დავიცვათ, მაშინ გვჩება ერთადერთი, რომ ჩვენი მოქმედებებით გაუფანტოთ ყველას ილუზია, რომ მათ შერჩებათ ყველაფერი ის, რაც ჩაიდინეს. აი ეს უკვე გარკვეულ წილად მოითხოვს სულ სხვა პასუხისმგებლობას საზოგადოების მხრიდან, მოითხოვს სულ სხვა მხრივ სტრუქტურული და ორგანიზაციულ სრულყოფას და შესაბამისად პოლიტიკურ საზოგადოებრივი მექანიზმების ამუშავების გზით იძულებას გარკვეული ჯგუფებისა, რომ მათ არ იავარქმან ქართული კულტურა, ქართული ისტორია, ქართული საზოგადოებრივი ცხოვრება და საერთოდ ადამიანი. იმიტომ რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ადამიანია ჩვენი, ასე ვთქვათ, თავარი სუბიექტი ჩვენი ცხოვრებისა, ყველაფერი ეს კეთდება ადამიანისთვის. და თუ ის ადამიანი ვერ შეძლებს თავისი ინტერესების სამართლებრივად დაცვას, მაშინ სახელმწიფოდ ვერ შეძლებს სახელმწიფოდ არსებობას. აი ეს სავალალო კანონზომიერება ჩვენ ისტორიის განმავლობაში გვაქვს გაცნობიერებული, საჭიროა უფრო მეტი პასუხისმგებლობა, საჭიროა უფრო მეტი ორგანიზება და შესაბამისად კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ ყველას, წერსაც და მოყვარესაც გაუფანტოთ იმის ილუზია, რომ მათ შეუძლიათ ქართველის ერის ინტერესებს ისე მოექცნენ, როგორც მათ სურთ, რომ მათ შეუძლიათ, რომ ქართულ საზოგადოებაზე იძალადონ, რომ მათ შეეძლებათ ჩვენს წინააღმდეგ ქართული სახელმწიფოებრივი წინადგენ გადადგან ნაბიჯები და ეს შერჩეთ მათ. ქართულმა საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ აღდგეს სამართლებრიობა, აღდგეს და დამკვიდრდეს საერთოდ სამართალი საქართველოში და ყველა მიიღოს ის, რაც მან დაიმსახურა თავისი ქმედებებით. დიდი მადლობა.